ქრისტემ დაგლოცოთ. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. დღევანდელ დღეს რაზე უნდა ვიფიქროთ? დღეს დიდი ოთხშაბათია. მალე აღდგომის დღესასწაულს ვიზეიმებთ. დღევანდელ დღეს დიდ ოთხშაბათს ეკლესია იხსენებს და რის გამოც ყოველი მთელი წლის ყოველი ოთხშაბათია ის ოთხშაბათი, როცა ჩვენ მარხულობთ. დღევანდელ დღეს ეკლესია იხსენებს იუდას მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას, რომ მან საბოლოოდ გასცეს უფალი, საბოლოო გადაწყვეტილებას გასცეს უფალი. და ბუნებრივია, რომ დაუსვათ საკუთარ თავს კითხოთ საკუთარ თავს, რას ნიშნავს ეს? როგორ შევაფასო? ჩემს პიროვნებას როგორ დაუკავშირო? ჩვენ ხო ვიცით, რომ არაფერი ისე არ არის დაწერილი წმინდა წერილში და ეკლესია არაფერს ისე არ გვახსენებს. რომ არ გვეხებოდეს ჩვენ გვეხება ეს. როგორ გვეხება? რა თქმა უნდა, არსებობს საშიშროება იმისა, რომ იუდას საქციელი შევაფასოთ მხოლოდ როგორც ზნეობრივი გაუკუღმართება. რაც არ იქნება სწორი. ის რა თქმა უნდა ზნეობრივი გაუკუღმართებაც არის, თავისთავად ცხადია, მაგრამ ეს აბსოლუტურად საკმარისი არ არის და მეცაც გეტყვით, თუ ჩვენ მხოლოდ მის საქციელს შევაფასებთ მხოლოდ როგორც ზნეობრივ გაუკუღმართებას, ანუ უზნეობას, მოკლედ რომ ვთქვათ, ეს საშიშიც კი არის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეს ჩვევა ძალიან ცუდი, რომ ხედავთ, რომ ადამიანი უზნეოდ იქცევა, ჩვენ მას შევხედავთ და ვიტყვით, არა, მე ესე არ მოვიქცეოდი. როგორ მოვიქცეოდი? გამორიცხულია. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს უკვე განკითხვა არის სხვა ადამიანის და არავინ არ ვიცით ექსტრემალურ სიტუაციაში როგორ მოიქცევა, მაგრამ და ბევრჯერ გვიღალატია კიდევაც ჩვენს გულში უფლისათვის, მაგრამ ეს სხვა თემაა. მე სხვა რამეს მინდა ხაზი გავუსვა. იუდას საქციელი არ შეიძლება ესე მარტივად შეფასდეს, როგორც მხოლოდ უზნეო საქციელი, ზნეობრივი გაუკუღმართება. არამედ მისი პრობლემა, იუდას პრობლემა გაცილებით ღრმაა. იმდენად ღრმა არის, რომ მე ეჭვება, რომ ჩვენ შორის ვინმე აქ იდგეს საერთოდ და საერთოდ ვინმე ადამიანი იყოს, რომელსაც ეს პრობლემა არ ჰქონდეს. იუდას საქციელი, ისე როგორც ქრისტეს ყველა მტრის, ყველა ჯვარმცმელების საერთოდ მთლიანობაში რომ გავაერთიანოთ ყველა ეს ადამიანი დაწყებული პილატედან, რომელმაც საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება მიიღო, ის სასულიერო პირები, მღვდელმთავრები, რომლებმაც განაჩენი გამოუტანეს, ის ხალხი, რომელიც ყვიროდა ჯვარს აცუთ, ის ადამიანები, რომლებიც გულგრილობის გამო გვერდზე სანახაობრივად უყურებდნენ და გვერდზე არხენად ჩაიარეს, ყველა ეს ადამიანი შეიძლება ერთი სახელით გავაერთიანოთ, როგორც ჯვარცმელები და მათ შორის იუდაც თავისთავად ცხადია, თუმცა მოციქულებსაც ვერ შევატყობთ, რომ ისინი მაინც კარგად იქცევიან, იოანეს გარდა ყველა მიატოვა და ყველა გაიქცა, ყველა შეშინებულია. ანუ გესმით, პრობლემა ძალიან ღრმა არის და ეს პრობლემა, რომელიც ყველა ადამიანშია, ჩვენ ვხედავთ მეტნაკლებად, მელნესასხებლებადები საოცარ გმირობას ავლენენ, პრინციპში იოანე მოციქულიც, თუმცა უმრავლესობა ადამიანების, რასაც ჩვენ სახარებაში ვხედავთ, ამ პრობლემის ქვეშ არის და სხვადასხვანაირად ვლინდება ეს პრობლემა ადამიანებში. იუდაში ამგვარად გამოვლინდა და სხვაგან სხვანაირად პეტრეშიც საშინლად გამოვლინდა. არ ვიცნობ მაგ კაცს, გითხრა. და აქედან გამომდინარე შეიძლება რომ ჩვენ თქვათ, რომ ჩვენ ეს არ გვეხება და როგორ არ გვეხება? თუ ყველას ეხება სახარებაში, მე არ მეხება, თქვენ არ გეხებათ. და თუ მეხება, შეიძლება რომ არ ვიცოდე რატომ ეხება. რას ნიშნავს ეს რომ ეხება? და შეიძლება რომ არ ვფიქრობდი ამ მიმართულებით და შეიძლება რომ არ აღმოვფხრა ჩემში ის პრობლემა, რომელმაც შეიძლება იუდა გამხადოს, პეტრე გამხადოს, გულგრილი გამხადოს, ჯვარცმელი გამხადოს პირდაპირ. ძალიან ხშირად ჩვენ რო დავაკვირდეთ უფლის მტრების საქციელში მიწიერი ლოგიკა ძალიან კარგად იკითხება.
სწორი ლოგიკა, გამართული ლოგიკა. იგივე იუდას საქციელში ამაზე პერიოდულად ვეხებით ხოლმე მის პიროვნებასაც, რამდენადაც ეკლესია რაღაც გადმოცემას ინახავს. კი არა ამართლებს მის ამ უზნეობას, მაგრამ მას თავისი ლოგიკა აქვს. იუდა რო უსინდისო კაცი არ არის, იქიდანაც ჩანს, რომ ის თავს იკლავს, სწორედ სინდისით ძალიან დამწუხრებული, ვეღარ გაუძლებს. მაგრამ მას თავისი ლოგიკა აქვს. ეს ლოგიკა ამ ქვეყნიურია და მიწიერია. ჩვენ ძალიან ხშირად გვინდა ხოლმე, რომ ჩვენი სულიერი ცხოვრება წარმართული იყოს ჩვენი მიწიერი ლოგიკით. მიწიერ ლოგიკას არ ძალუძს ქრისტეს გაგება. საერთოდ ღვთის გაგება და შემეცნება არ ძალუძს და ქრისტეს გაგება არ ძალუძს. ქრისტიანობა თუ გსურთ, ჩვენი ცხოვრება როგორც ასეთი. შეიძლება ასე ითქვას, ყველაფერში ვერა თავისთავად ცხადია, რომ როცა გშია უნდა შეჭამო, როცა გეძინება უნდა დაიძინო, მაგრამ ჩვენი ცხოვრება მეტნაკლებად თუ ჩვენ ქრისტიანობა გსურს, ჩვენი ცხოვრება შეიძლება ასე ითქვას, ბუნების საწინააღმდეგოც გია. იმიტომ რომ მხოლოდ ბუნების კანონების საწინააღმდეგო ვეგულისხმობ ადამიანურ ცხოვრებას, ამ ქვეყნიურს, ჩვენს მიწიერ არსებობას. თუ ადამიანი მთლიანად მოცულია ბუნებრივი კანონებით და მისით ცხოვრობს და არსებობს, მას არ შეუძლია ქრისტესთან ურთიერთობა. არც ლოგიკით, არც ხედველობით, არც შეგრძნებებით, არც ფიზიოლოგიით, არც მისწრაფებებით, არც ბედნიერების განცდით, არც სიმართლის კატეგორიების მიხედვით, არაფრით არ შეუძლია. წარმოიდგინეთ, ჩვენ ახლა კარგად ფილმ ტაძარში ვართ, ვეზიარებით ქრისტეს სისხლს და უпроსორად მივიახლებით ქრისტეს ხორცსა და სისხლს და ვიღებთ მას და ღმერთს ვეზიარებით თუ არა, ეს მხოლოდ ღმერთმა იცის. მეტნაკლებად, კი ცოტა ღამე გაგვიტყდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამასაც მიჩვეული ვართ. არ არის ეს დიდი პრობლემა, ჩვენ დღეს გვეიოლება ქრისტიანობა. აი წარმოიდგინეთ, ჩვენ რო გვეცხოვრა მაშინ იუდეაში ყოფილიყავით, მაშინ გვეცხოვრა, როცა უფალი მოღვაწეობდა დედამიწაზე და დღეს თუ შეიმეცნე ქრისტე, მაშინაც უნდა შეგემეცნა, ხო? და ჩვენ ყოფილიყავით მისი მოწაფეები, როგორც ახლა ჩვენ ვავალდებულებთ ჩვენ თავს, რომ ვიყოთ მისი მოწაფეები. წარმოიდგინეთ, ჩვენ ქრისტეს მოწაფეები ვართ მაშინ. და რა უნდა გვექნა? სადაც წავიდოთ და უნდა გავყოლოდით. წარმოგიდგენიათ, გასაგებია ჩვენ ცოტა კომფორტს მიჩვეული ხალხი ვართ მაშინდელი ადამიანების განსხვავებით, მაგრამ წარმოგიდგენიათ, რა სერიოზული პრობლემების წინაშე დავდგებოდით ჩვენ მაშინ, როცა ჩვენ მასთან ერთად უნდა ყოფილიყავით, ეს არის მოწაფეობა ქრისტეს. და მე მისი საქმე გაგვეგრძელებინა. შევძლებდით ჩვენ ამას? სავარაუდოდ ჩვენ ამას ვერ შევძლებდით. გარდა ამისა, ნახეთ, იუდა როგორ რა დროს გაღიზიანდა ყველაზე მეტად. როდესაც დიდი ძვირად ღირებული ელსაცხებელი იქნა და ქოთანი გატეხილი და შემდეგ ეს უფალზე შეწირული, მოკლედ როგორც ავთქვა, როგორც წერია და ნახეთ როგორი ჯერ მოციქულებს ყველას და მერე ეს იუდამ დაიჯინა და ამის გამო გაბოროტდა. ქველმოქმედება საოცარი რამეა, ხო? გლახაკებს რო დაეხმარები, ამაზე დიდი რამე, ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი ღირებული საქმეა. ნახეთ როგორ უფალი, როგორ პრინციპულად სვავს საკითხს, რომ მისდამი მსახურებას აქედანაც ჩანს, რომ ქრისტე ღმერთია, იმიტომ რომ ქრისტე რო ღმერთი არ იყოს, თუნდაც ეს ეპიზოდი სავსებით საკმარისია იმისათვის, რომ სახარება ჩათვალო ყველაზე საშინელ წიგნად. იმიტომ რომ ქრისტე მისდამი მსახურებას გაცილებით აღმატებულ ღირებულებად წარმოაჩენს, ვიდრე რომელიმე სიკეთე და სათნოება, ამ შემთხვევაში ქველმოქმედება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გესმით, იუდასთვის ბევრი ღირებულებები შეიძლება არსებობს, ბოლო-ბოლო ნამუსიანი კაცია და ნამუსმა შეაწუხა და მოკლა, ვერ მოიკლა თავი, ვერ დაიტია ის რაც გააკეთა. რატო გააკეთა, სხვა ლოგიკაა, სხვა ამბავია, მაგრამ ვერ დაიტია. რაღაცა გასაგებია, რომ მას ისე იგი ვერცხლის მოყარია, ფული უყარს, იქ იპარავს შესაწირავი ყუთიდან, რომელიც მოციქულებს აქვს და რითაც მოციქულები ცხოვრობენ, ისინი ხო შეწირულობით ცხოვრობენ, მაგრამ რაღაცა ღირებულებები გააჩნია. და უცებ ხედავს, რომ ქრისტე სადმი დამოკიდებულება ყველა ღირებულებას ძალიან აღემატება და იმ დონეზეც, რომ
მისი საქციელი, ამ დედაკაცის საქციელი მისთვის მეუღებელია და უცებ ქრისტე ამბობს, რომ აი ამ დედაკაცის საქციელი თელ სამყაროში, სადაც სახარება იქადაგება, ყველგან იქადაგება. ჩვენ წარმოიდგინეთ, რა გააკეთა ხო ესეთი, აი ეს საქციელი, ეს შეწირულობა, თავისი დაგროვილი რაც ჰქონდა, შეიძლება არასწორი ცხოვრებით, მაგრამ მაინც ეს შეწირულობა ისეთ მნიშვნელოვან სიმაღლეზე აიყვანა უფალმა, რომ სადაც სახარება იქადაგება, ამ დედაკაცის საქციელი ყველგან იქადაგება და მართლაც ეს 21 საუკუნეა და დღესაც ახლა ამაზე ვლაპარაკობთ. იმდენად მნიშვნელოვნად დაგვანახა ჩვენ უფლისადმი დამოკიდებულება, ქრისტესადმი დამოკიდებულება, ყველაფერს გადაწონის. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ქრისტიანობაში. და აი ეს ვერ დაიწია კიდე იუდამ. ანუ გესმით, ქრისტე მისთვის არ არის არა ყველაზე დიდი, არამედ ქრისტე მისთვის არ არის ერთადერთი ღირებულება. რა შემთხვევაში შეიძლება რომ ქრისტე არ იყოს ადამიანისათვის ერთადერთი ღირებულება? მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მას ბოლომდე გათავისებული არ აქვს, რომ ქრისტე არის ის, ვისი ნებითაც შენი გული ძგერს, აი ამ წუთში ახლა და ცოცხალი რომ დგახარ ახლა და ოჯახი რომ მშვიდობიანად ყავს ახლა. ყველაფერი მის ხელშია. ის არის ერთადერთი ღირებულება სამყაროში, იმიტომ რომ ის არის ღმერთი, ყოველგვარი სიცოცხლის წყარო. იგი ამბობს, მე ვარ სიცოცხლე. ამის გაუთვითცნობიერებლობა ბადებს იმას, რომ ჩვენს გულში ადგილი უკავია ბევრ რამეს და შეიძლება ცოტათი ქრისტეს, ან შეიძლება საერთოდ არა. ადამიანს ვერასოდეს ვერ მიხვდება, სანამ გონიერ ლოცვას, ისიხასწორ პრაქტიკას არ დაიწყებს, სანამ არ თავისი გონების მზერას გულში არ ჩაიყვანს, არ ეცდება ყოველ შემთხვევაში, რომ იქ სულ ქრისტესთან ერთად იყოს, სანამ ამას არ დაიწყებს. ადამიანი ვერ აგზიდიდებით ვერ მიხვდება, რომ მის გულში ქრისტესათვის ადგილი ან ჯანეს პატარა, ან საერთოდ არ არის. უმრავლეს შემთხვევაში. იმიტომ რომ ჩვენთვის ის არ არის ერთადერთი ღირებულება, იმიტომ რომ ჩვენ არ გვწამს, რომ ჩვენ დღეს ღმერთი მივიღეთ, არ გვწამს ჩვენს. პრობლემა სწორედ ამაში. ჩვენი პრობლემა, ჩვენი იუდობა ამაშია, რომ ჩვენ არ გვწამს, რომ ჩვენ დღეს ღმერთს ბაგეები შევახედა, ჩვენში ღმერთია, ჩვენ ეს არ გვწამს. იცით რატო? იმიტომ რომ ჩვენ ღმერთი კუნთებით უკაცრავად ამ სიტყვაზე არ გვეთამაშება, თავის ძალმოსილებას არ გვაჩვენებს, ის ძალიან ფაქიზად მოქმედებს, რომ ჩვენი არჩევანი მის და ერთგულებისა იყოს აბსოლუტურად თავისუფალი და არ იყოს განპირობებული მისი ესეთი მრისხანე ძალმოსილებით, სხვა გზას რო აღარ დაგიტოვებს. ისე როგორც ჯვარცმული ავასაკის პიროვნული არჩევანი გახდა ქრისტე, მაშინაც კი როცა მის გვერდზე ქრისტე მომაკვდავი იყო და კვდებოდა. აქ არის იუდობა დამარხული. ჩვენთვის არ არის იესო ქრისტე ის, ვისი ძალითაც ჩვენ ახლა გვდგავართ და ვსაუბრობთ, ვისი ძალითაც სუნთქავს ყოველი ადამიანი, ვისი ძალითაც სამყარო არსებობს. ეს არის ჩვენი პრობლემა. იმიტომ რომ ეს რომ მქონდეს მე ამდესაც ვერ ვილაპარაკებ. იმიტომ რომ საკმარისია ეს რომ მქონდეს ეს სრული განცდა, რასაც მე ვსაუბრობ, ამის სრული განცდა რომ მქონდეს, მე იესოს რო ვიტყვი, ქრისტესაც ვეღარ გავაგზელებ, კირილად დავიღვრები. შეუძლებელია ეს, რომ გაიაზრო ვიზე ლაპარაკობ და ამ დროს როგორ მოვიდა და გეჭმევინება, აი აქაც კი გეჭმევინება. და გეუბნება, რომ ამას თუ გააკეთებ შენს მოსახსენებლად, მე შენთან ვიქნები. და ის რომ ჩვენ ამას ბოლომდე ვერ გძნობ და ხანდახან რაღაც გამონათება გვაქვს, ეს კიდევ ვიმეორებ, ეს მისი სიმდაბლისგან გამომდინარეა და ჩვენი პირუტყვობიდან გამომდინარეა. ნუ დაუყრიო მარგალით, ზახსა და ღორსო უფალი რო აბობს. ეხლა ღორისთვის უკაცრავად სიწმინდა ხომ არ არსებობს? არ არსებობს. სულ ერთია, მარგალიტი იქნება თუ კენჭი იქნება და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. აბსოლუტურად. ვერ აღიქვავს, არ შეუძლია. ასე რომ ჩვენ თუ არ გვინა რომ აი დღევანდელი დღე ესე ჩაიაროს და ყოველმა ოთხშაბათმა, როცა ოთხშაბათი არსებობს. ანუ რა არის ხო ეს იუდობა რა არის, როცა ქრისტე არ არის უმაღლესი ღირებულება და სხვა ღირებულებები გაგაჩნია და ამიტომ ვერ ხედავ მას. არა გაქვს აღქმის უნარი, პირუტყვია იუდა. მასში ცხოველი დომინანტობს, ვერ ხედავს, ვერ გზნობს, ვერ განიცდის. არ შეუძლია ამის აღქმა და განცდა. ამიტომ თუ ჩვენ გვინდა რომ
ჩვენთვის ჭკუის სასწავლებელი იყოს, თუნდაც აი დღევანდელი დღე ჩვენ ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ საკუთარ თავზე, რომ ჩვენში ეს პირუტყვი გავწიოთ და გულში, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხო ქრისტე არ გვიგზავნოს ამ ქვეყნიურ ცხოვრებას, უბრალოდ გულს ითხოვს ჩვენგან, რომ გული, რომელიც არის სიყვარულის ორგანო, მას ქრისტე უყვარდეს როგორც უმაღლესი ღირებულება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და თან ეს ღვაწლი, ვიღაცას შეიძლება შეაშინოს, აი მე ესე იგი რამდენს სწავლობდა, კიდე უფრო მეტი და არაფერი არ გამიკეთებია და ეხლა მეტი უნდა ვიღვაწო. ნუ გვეშინია ამისი. იმიტომ რომ უფალმაც თქვა, რომ ჩემი ტვირთი მსუბუქია და უღელი ტკბილია. ნუ გვეშინია ამისი. ეს არის საოცარი გამამდიდრებელი, ანუ ქრისტიანული ცხოვრება საოცრად ამდიდრებს ადამიანის სიცოცხლეს. საოცრად შემოქმედებით თავისუფალს, ლახს, ბედნიერს ხდის, ნეტარებით ახსავსეს ხდის, იმედით აღავსებს. მიღმიერ სიცოცხლეს გულს უღებს და მას აღარაფრის აღარ ეშინია. ეს არის სიტკბოებით და ბედნიერებით ახსავსებს ცხოვრება. და ღირს ამისათვის ცოტათი გარჯი. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ. ესე იგი, ხვალე იცით რა დღეა? ხვალე არის საიდუმლო სერობის ხსენების დღე, როცა უფალმა დაარსა ზიარების საიდუმლოება. ეს ძალიან ძვირფასი დღეა ქრისტიანებისათვის. ვინც მესმის სამუშაო დღეა, ვინც მოახერხებს ხვალე 9-ზე ვიწყებთ მსახურებას, დილას და შეგიძლიათ ეზიაროთ. შეიძლება ზოგს პრობლემა ქონდეს, თქვათ, რამდენიმე საათი საჭმელი არ უჭამია, თუ ვინმე არის ესეთი, რომელსაც პრობლემა აქვს და ეხლა ძალიან შია, შეუძლიათ შეჭამოს საჭმელი, სახლში ომილად, თუნდაც 12-ს გადაცდენილი იყოს, ეს განსაკუთრებული შემთხვევაა და მაინც ეზიარონ. პარალელურად ღამის წირვა დაიწყო იქ მამა იაკობი წირავს, რომელიც აი სწორედ ხუთშაბათის გამო. მაგრამ ეხლა ისე არ მოხდეს, რომ ვინც აქ ეზიარა, ეხლა გადავიდეს, დილას ვერ მოვალო. კანონიკურად თითქოს მართალი იქნებით, იმიტომ რომ ეს დღეში ორჯერ ზიარება არ შეიძლება. დღეს დღევანდელი დღე დამთავრდა და ხა გადავედი და იქ სადღაც პირველ საათზე მოგიწევთ ზიარება, მაგრამ კანონიკურად კი სწორია, მაგრამ ყველაფერი კანონი ხო არ არის, ანუ ეხლანდელ ზიარებას ასუშვებით, არ ყოფნით თუ რა არის. ასე რომ გაითვალისწინეთ ეს. ხუთშაბათს 7 საათზე ჩვენ 7 საათზე გადაგვაქვს ესე ყოველთვის გვიან ხუთშაბათს 7 საათზე იქნება 12 ვნების სახარება წაიკითხება, ვინც შეძლებს ეს ცისკარში ჩართული სახარებებია, ძალიან ცისკრის სახურებაში ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ უფლის ტკივილებს ვიხსენებთ, 7 საათზე დაიწყება, სადღაც 2 საათი გაგრძელდება ის და პარასკევს დილის პარასკევს 9-ზე თქვი თუ 10 საათზე სამეუფო ჟამნები. 9-ზე სამეუფო ჟამნები, აქაც დაახლოებით 1 საათიანი მსახურება, ესეც საათი და რაღაც წუთები შეიძლება, ესეც ვინც მოახერხებს, ცუდი არ არის. პრინციპში საჭმელი არ გეჭმევათ ამ დროს და წყალი არ გესმევათ და სამსახური არ გაგვდა. რა უნდა გააკეთოთ, არ ჯობია აქ მოხვიდეთ. ხო, ეს ხუმრობით. ვინც შეძლებს, ასევე ქრისტეს ვნების სახარებები იკითხება ჟამნებში. ხოლო პარასკევს 2 საათზე არის განსაკუთრებული სახურება, ესე ხალხურად ესე ღვთისმშობლის დატირებას უწოდებენ და ძალიან ლამაზი მსახურებაა. ეს ვისაც არ უნახავს, არ გამოუცდია, ნახავს. გარდამოხსნის წინ იქნება ეს მსახურება. შაბათს დაახლოებით ესე 2 საათს გასტანს. შაბათს 8 საათზე დაიწყება მსახურება, ცოტა ვრცელი იქნება, იმიტომ რომ ცისკართან ერთად არის. ცისკარშის განსაკუთრებული სახურებებია, უფლის გარდამოხსნას შემოტარება არის, თქვა და შაბათი რა არის? შაბათი არის უფალი რომ საფლავშია, ხორცი და სული ჯოჯოხეთში. ხშირად არის ხოლმე რომ ადამიანები ფიქრობენ რომ რადგან ღამე უნდა მოვიდე, შაბათს 11 საათზე ხო დაიწყება აღდგომის სახურება. ამიტომ შაბათს არ მოდიან. ვისაც არ შეუძლია, მაგრამ ვისაც შეუძლია, ძალიან ბევრს კარგავთ, იმიტომ რომ ძალიან საოცარი და მაგარი და ლამაზი მსახურებაა შაბათის მსახურება. წელიწადში ერთხელ ხდება და განსაკუთრებულია და შაბათს 11 საათზე აღდგომის სახურება დაიწყება, სადღაც 3 საათისთვის დამთავრდება სავარაუდოდ ალბათ აღდგომის სახურება.
ხო, აი ეს არის. ქრისტემ დაგლოცოთ. დადგები მომჯვარს.